ძირითადი ხარჯები წავიდა სუფრებზე, მაგრამ ეს კიდე იმდანად არ არის პრობლემური, რამდენად პრობლემური აღმოჩნდა გუშინ საჯარო სივრცეში, როგორც სოციალურ ქსელებში, ისე მედიაში. ცალკეული ჩინოვნიკების, საჯარის უმაღლესი საბჭოს აპარატის თანამშრომლების რეაქციები და ერთი თანამშრომლის საკმაოდ უხამსი გამოცვლები მედიის წინააღმდეგ. კი, კონკრეტულ ჩინოვნიკს რა თქმა უნდა პასუხი უნდა მოთხოვოთ და შეიძლება არ განმაზოგოთ ამ შემთხვევაში. ერთად ერთი რაზეც მინდა თქვენი ყურადღება მივაქციო, რაც თქვენ კარგად ჩააგდეთ კონტექსში, რომ მიუხედავად იმისა, რომ ძირითადად სუფრებზე დაიხარჯოთ, ესე შემდგომ. აი ეს საკითხი არის ამოსაწევი და აი გვინდა ჩვენი კულტურა ცოტა დავხვეწოთ და შევიცვალოთ. და მე აი პირველად ვაკეთებ ამაზე რეაქციას საჯაროდ ყველა სამინისტრომ, მიუხედავად იმისა, რომ მისი დღესასწაულია, მათთვის აჭარის მთავრობამაც არ არის ეს ორი ჩემი აზრით, რომ კეიპში გადადის რაღაც სამინისტროს ან რაღაც ლოკალური მთავრობის დღესასწაული. დღესასწაული შეიძლება ღრეობის გარეშე კარგად აღნიშნოს. რეაგირება უკვე იყო აჭარის მთავრობის მხრიდან, ჯერ დისციპლინურზე არ, მაგრამ მივიდნენ წარმომადგენლები იქ პრესკაფეში, ბოდიში მოიხადე ჟურნალისტებთან, თქვენს რო ეს არ არის მთავრობის პოზიცია და რომ ამას ექნება გაგრძელება, ასე რომ ეს არ არის ძალიან ცუდი ფაქტია რა თქმა უნდა, მაგრამ ისე არ არის, რომ აჭარის მთავრობა მოყურადღებოდ დატოვა, ამაზე იყო ძალიან სწრაფი რეაგირება ბოდიშის მხრიდან და დანარჩენი შემდეგ ალბათ მოხდება.